ბოლო 4 წლის განმავლობაში პირველად სადაზღვევო კომპანიების მოგება გაიზარდა. 2018 წელს საქართველოში მოქმედმა სადაზღვევო კომპანიებმა ჯამში 42 მილიონ 100 000 ლარის წმინდა მოგება მიიღეს, რაც გასული წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს თუ შევადარებთ, ორჯერ მეტია. შედარებისათვის 2017 წელს კომპანიების წმინდა მოგება 20 მილიონ 300 000 ლარი იყო, 2016-ში 18 მილიონ 800 000, 2015 წელს კი 2 მილიონ 600 000. 2018 წლის მაჩვენებელი ასევე აღემატება 2014 წლისას, როდესაც სადაზღვევო კომპანიებმა 40 მილიონ 300 000 ლარის მოგება ნახეს. 2018 წლის განმავლობაში მოზრდულმა სადაზღვევო პრემიამ პირდაპირი დაზღვევის საქმიანობიდან 542 მილიონ 200 000 ლარი შეადგინა, რაც დაახლოებით 100 მილიონი ლარით აღემატება 2017 წლის მონაცემს. 2018 წელს ბაზარზე მოქმედი მთავარი ფაქტორები 2019 წლის პროგნოზი და გეგმები, რომელიც სადაზღვევო ბაზარზე არსებული ახალი რეალობიდან გამომდინარე კომპანიებს უდგათ. ჩვენი სტუმრები პაატა ლომაძე, GPI ჰოლდინგის გენერალური დირექტორი და დევი ხეჩინაშვილი, სადაზღვევო კომპანიათა ასოციაციის ხელმძღვანელი არიან. დილამშვიდობის, მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მობრძანებით. დასაწყისში 2018 წლის ზრდის ასე ვთქვათ ფაქტორებზე, ბატონო დევი, რა იყო მთავარი მიზეზი იმისა, რომ სადაზღვევო კომპანიებმა პრემიის სახითაც და ასევე წმინდა მოგების სახითაც კარგი შედეგები აჩვენეს? ნუ კარგი შედეგი უპირველეს ყოვლისა მოგების თვალსაზრისით არის, იმიტომ რომ ბაზრის ის ზრდა, რომელიც ახლა დაფიქსირდა, ჩვენი ბაზარი, სადაზღვევო ბაზარი, იმიტომ რომ ძალიან დაბალი ნიშნულიდან ყოველთვის იზრება, ვთქვათ, მშპ-ს დაზე უფრო სწრაფად. ეხლა წელსაც ესე განხორციელდა, 15%-ით არის, ანუ სამჯერ, ოთხჯერ უფრო სწრაფად იზრდება ვიდრე მშპ. ძირითადი ფაქტორი ალბათ შარშანდელი ზრდის და საერთოდ შარშანდელი წლის, სადაზღვევო წლის არის ის, რომ პირველად საქართველოში ძალიან ბევრი წლის მერე დაიძრა მთავრობის მხრიდან დაზღვევის გამოყენების რისკების მართვის თვალსაზრისით სავალდებულო დაზღვევები გაჩნდა. თქვენ იცით ეს ცნობილი თემა სახანძრო და ანუ ბაზრობების დაზღვევა რო ქვია ჩვენთან და მეორე უცხო ქვეყანაში რეგისტრირებული ავტომობილების პასუხისგებლობის სავალდებულო დაზღვევა. ეს იყო ორი მნიშვნელოვანი სიახლე, რომელმაც მათ შორის ზრდის მნიშვნელოვანი ნაწილი შეადგინა. მეორეს მხრივ მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი ისიც, რომ რაღაც ადაპტირდა ბაზარი, მაგალითად ჯანმრთელობის დაზღვევა ცოტა გაუმჯობესდა შედეგებით, იმიტომ რომ 2017-ში მოხდა მნიშვნელოვანი ცვლილებები სახელმწიფო პროგრამაში, რომელმაც ხო თავის აისახა ნეგატიურად კერძო სადაზღვევო ურთიერთობა, ეხლა ეს ცოტა ადაპტირდა, ცოტა დაასტაბილურეს ეს მდგომარეობა და ასე ვთქვათ, უშუალო პირდაპირი ზარალიანობა ცოტა შემცირებულია რა, ცოტა ნორმალურობისკენ წავიდა. საერთო ჯამური მონაცემები ჩვენს მაყურებელს უთხარით, მაგრამ აქ ცალკეულ კომპანიების, რა თქმა უნდა, შემოსავლები და მოგება არის მნიშვნელოვანი. ჩვენთან ერთად არის წარმომადგენელი იმ კომპანიის, რომელიც პირველი არის შემოსავლების და მოგების ნაწილში, გულისხმობ, რა თქმა უნდა, GPI Holdings. ბატონო პაატა, თქვენ შემთხვევაში რამდენად არის ყველა ის დასახელებული კრიტერიუმი, რაც საერთო ბაზარს ვთქვათ, ასახავს, თქვენ შემთხვევაშიც მთავარი განსაზღვრელი, რამაც გაზარდა მოგება და შემოსავლები? მოგესალმებით, დიახ, ნამდვილად ჩვენ მოზიდული პრემიით ნამდვილად პირველ ადგილზე ვიმყოფებით, თუმცა სამწუხაროდ მოგებით არა, სამწუხაროდ ჩვენ და სამწუხაროდ კომპანია. მოგებით ჩვენ დაახლოებით იგივე ნიშნულზე ვართ, რაც წინა ორი წლის განმავლობაში ვიყავით, ამ დაახლოებით 5 მილიონი ლარის ფარგლებში არის ჩვენი სუფთა მოგება. ბაზრის ტენდენციებზე კი დავეთანხმები დევის, რომ ძირითადი როლი ითამაშა იმან, რომ ზოგადად სადაზღვევო პროდუქტებზე, სადაზღვევო მომსახურებაზე დაზღვევის როგორც ერთ-ერთი რისკების მართვის ინსტრუმენტზე ლაპარაკი უფრო გააქტიურდა. ეს გამოიწვია სავალდებულოებამ განაპირობა თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ როცა დაზღვევაზე ვსაუბრობთ, ჩვევა ნაკლები არის მაინც. სავალდებულოება იწვევს ზუსტად მაგას, რომ ჩვევები და ანუ შეხება გაქვს უფრო მეტი. ანუ ჩვენ მაგალითად რო ვისაუბროთ აი საზოგადოებრივი თავშეყრის სავალდებულო დაზღვევაზე. თვითონ ეს კონკრეტულად ეს ბაზარი არ არის რაღაცა გრანდიოზული და დიდი, მაგრამ ის რომ უამრავ კომპანიას მცირე და საშუალო კომპანიას პირველ რიგში უწევს და სადაზღვევო კომპანიასთან შეხება, ეს არის უკვე გარკვეული გასაღები იმისა, რომ უკვე სხვა პროდუქტები შესთავაზო, უფრო ფართო დაფარვები შესთავაზო, უფრო მეტი საინტერესო შეთავაზება გაუკეთო, როგორც სადაზღვევო კომპანია. ეს ყველაფერი იწვევს იმას, რომ ბაზარზე პოპულარიზება ხდება პროდუქტის და შესაბამისად უკვე თვითონ სადაზღვევო შემთხვევებიც მატულობს და მათი ანაზღაურებების რაოდენობა არა თანხობრივად მხოლოდ, არამედ შემთხვევების რაოდენობა, ანუ მაგალითად პირობითად თუ ვამბობთ, რომ შარშან 100 ხანძარი ავანაზღაურეთ, დაუშვათ ან 17-ში, წელს ალბათ იყო დაახლოებით 30-40%-ით უფრო მეტი შემთხვევა. ეს ნიშნავს, რომ უფრო მეტი ადამიანი იღებს სარგებელს, უფრო მეტი კომპანია რეალურად არ კოტრდება და არ ჩერდება და აგრძელებს თავის საქმიანობას, იმიტომ რომ მიიღო სადაზღვევო ანაზღაურება. ამ სავალდებულოებამ შეცვალა თუ არა თქვენს პორტფელში განაწილება, იგივე ჯანდაცვის ნაწილი, თავშეყრის ადგილების დაზღვევის და ასე შემდეგ. ფაქტი არის, რომ ჯანდაცვის მიმართულებით ყველაზე მსხვილი, თქვათ, პორტფელი აქვს თითქმის ყველა კომპანიას. თქვენ შემთხვევაში ჯერჯერობით ამას ძალიან ისეთი მკვეთრი, იმიტომ თვითონ ჯანდაცვის, ჯანმრთელობის დაზღვევის პორტფელი იზრდება. აქედან გამომდინარე თვითონ ეს გადანაწილება ისეთი მასშტაბური არ ყოფილა, მთელი პორტფელი რო ავიღოთ კომპანიის, თუმცა თვალსაჩინო არის კომპანიების რაოდენობის ზრდა, რომელიც ჩვენი მიერ არის დაზღვეული და არა მარტო ჩვენი კომპანიის მიერ, არამედ მთელი ბაზრის მიერ. და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ ადრე ჩართულები სადაზღვევო ურთიერთობებში იყვნენ მსხვილი კორპორაციები, საქართველოში მოქმედე მსხვილი კომპანიები ქონებრივი რისკების კუთხით. ეხლა წამოვიდა ტენდენცია, რომელსაც რასაკვირველია მთელი ბაზარი მივესალმებით, რომ მცირე და საშუალო კომპანიები ბევრად უფრო აქტიურად ერთვებიან ამ ურთიერთობებში. წელს კიდევ ძალიან კარგი ნაბიჯი გადაიდგა ასევე შრომის უსაფრთხოების კანონის შესაბამისად, თქვენ ალბათ მოგეხსენებათ, სავალდებულო გახდა უბედური შემთხვევის დაზღვევა. ესეც ძალიან კარგი ნაბიჯია. მაგრამ ბევრი დეტალია დასაზუსტებელი. ბევრი დეტალია დასაზუსტებელი. ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ სახელმწიფო სტრუქტურებთან, გვაქვს კონსულტაციები, გვაქვს დაპირებები, რომ მნიშვნელოვნად შეიცვლება, მაგრამ ამაშიც დარწმუნებული ვართ, რომ ესეც იქნება ძალიან მკვეთრი, ასე ვთქვათ, ბიძგი სადაზღვევო კომპანიებისათვის და იმ კომპანიებისთვის, რომელიც ამ სფეროში მოღვაწეობენ, რომ თავიანთი რისკები. ამ სიახლეების გათვალისწინებით, ვიდრე ბატონ დევისთან გადავნაცვალეთ, თუ გაქვთ დაახლოებითი გათვლა 2019 წელს, რამდენით შეიძლება თქვენი პორტფელი გაიზარდოს? 120 მილიონი იყო. თუ 105 მილიონ 950,000 იყო გასული წლის. მე უფლებას დავიტოვებ პატარა კომერციულ საიდუმლოებად, ასე ვთქვათ, შევინახოთ, მაგრამ რასაკვირველია ჩვენ დაახლოებით რამდენი დაახლოებით საერთოდ როგორც წესი გეგმავთ ხოლმე ჩვენი მასშტაბიდან გამომდინარე დაახლოებით 10-15%-იან ზრდას, მაგრამ უფრო მთელ პორტფელს არ უყურებთ, უფრო ჩვენ გეგმები გვაქვს პროდუქტების და მიმართულებების მიხედვით, ვიდრე იმიტომ რომ უკვე საკმაოდ დიდი ვართ და ანუ ის რომ ეს მთელი პორტფელი გაიზარდოს ერთნაირად, ეს პრაქტიკულად შეუძლებელია. ბევრად ქვეყანა ბატონ დევი, თქვენ თუ გაქვთ შესაძლებლობა რომ პროგნოზი გააკეთოთ 2019 წელს, აი ეს ზრდის ტენდენცია რამდენად შეიძლება შენარჩუნდეს? იმ სიახლეებით გათვალისწინებით, რომელიც მათ შორის სავალდებულოებას გულისხმობს სხვადასხვა მიმართულებით, ფაქტი არის რომ ზრდისკენ გადასადგმელი, თქვათ, ყველა წინაპირობა არსებობს, მაგრამ აი დაახლოებითი გათვლა რამდენით ელოდებით ბაზრის ზრდას თუ გაქვთ? ძალიან რთული და საპროგნოზირებელია, იმიტომ რომ სწორედ ის ძირითადი მექანიზმი, რაც თქვენ ბრძანეთ, სავალდებულო დაზღვევების, პასუხისგებლობის სავალდებულო დაზღვევების, მარტივად რო ვთქვათ. ერთი რაც ახსენეთ, ანუ ოპტიმიზაცია იმ დაზღვევის, რომელიც დღესაც უკვე კანონი ითხოვს, ანუ საშიშ საწარმოებში, მაგრამ რომელმაც იმიტომ რომ იქ არ იყო გაწერილი პირობები და ისინი ცოტა ისეთი ნაკლებად საინტერესო ფორმა მიიღო და ეს გასწორდება იმ თვალსაზრისით, რომ რეალურად დაცული იყოს იქ მშრომელი ადამიანი საწარმოში. ეს არის ერთი მხარე და მეორე მხარე, რასაკვირველია, თემა, რომელიც 15 წელია, ესე იგი ჰაერში კიდია, ეს არის ავტომფლობელის პასუხისმგებლობის დაზღვევა. კანონი შეტანილია პარლამენტში. თუ ეს კანონი ამ ფორმით და იმ ვადებში იქნა მიღებული პარლამენტში, როგორც აქვს მთავრობას დაგეგმილი, მაშინ რასაკვირველია, მარტო ამ ნაწილის ხარჯზე ბაზრის და იქნება რასაკვირველია 15-20%. ანუ ეს მნიშვნელოვანი თემა იქნება, რომელიც მაშინვე რაღაც ციფრებში დავინახავთ, ხოლო მის პოზიტიურ ეფექტს დაზღვევის განვითარებაზე დავინახავთ, რასაკვირველია უფრო გვიან, როდესაც ადამიანები კარგ სერვისს მიიღებენ სადაზღვევო კომპანიებიდან სავალდებულო დაზღვევიდან და ამით მათი ინტერესი გაჩნდება, გაძლიერდება სხვა სადაზღვევო პროდუქტების მიმართ, ჩვევაში გადავა და ასე შემდეგ, ისევე როგორც მოხდა ყველგან მსოფლიოში. ანუ დაწყება არის სავალდებულო დაზღვევის ბიძგი და შემდგომ კარგმა სერვისმა ეს ესე ვთქვათ განწყობა ადამიანების. დაახლოებით ამ იდეოლოგიის და შინაარსის კითხვა მქონდა, რომ სავალდებულო ვთქვათ აკრძალვა, რეგულაცია როცა გვესმის, კარგად მოსასმენი არ არის, მაგრამ ამ შემთხვევაში ვთქვათ ამ ბაზრის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია, რომ პირველად ეს ამ ტიპის პროდუქტები ჩაითქვას. მე ვფიქრობ, რომ ბაზრის განვითარებაზე არ უნდა იყოს აქცენტი და ინდუსტრიის ინტერესზე ამ შემთხვევაში. ეს პასუხისგებლობის სავალდებულო დაზღვევები მომატებული საფრთხის პირობებში. მთელი ლოგიკა, რომელიც დღეს არსებობს საქართველოში, რომელსაც მთავრობა ახორციელებს, ხო? ეს შეკრების ადგილების დაზღვევა იქნება, თუ ავტომფლობელის პასუხისგებლობის დაზღვევა, თუ საშიში საწარმოების დაზღვევა იქნება, ეს არის ლოგიკა ერთია. იქ არის მომატებული საფრთხე, რომლის შედეგადაც შეიძლება მესამე პირი დაზიანდეს და იმის ანაზღაურება, კომპენსაცია ამ ზარალის არ უნდა იყოს დამოკიდებული, თქვათ რაღაცაზე აქვს იმ წარმოებას ფული, აქვს დამზარალებელს ფული თუ არა. უნდა თუ არა, მაგალითად, მათ შორის სტანდარტი უნდა იყოს კარგი და ერთიანი ანაზღაურების, რომ არ ელოდოს ადამიანი დიდხანს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, ბრალეულობისა და მიუხედავად მოხდეს ანაზღაურება, ხო? ანუ ეს ძალიან სპეციფიური თემაა, რომელიც ყველგან მსოფლიოში ფაქტობრივად ძალიან სერიოზული ასახვა პოვა შემდგომ ნებაყოფლობითი ბაზრის განვითარებას. გუშინ იყო შეხვედრა დაზღვევის ზედამხედველობის სამსახურის უფროსთან სადაზღვევო კომპანიების კავშირის რამდენიმე თემამ, ასე ვთქვათ, გაიჟღერა იქ. ერთი იყო ფარმაცევტული და სამედიცინო საქმიანობის გამიჯვნა სადაზღვევო კომპანიებიდან. თქვენ რა პოზიცია გაქვთ რეალურად, არის თუ არა შემაფერხებელი გარკვეულად ბაზრისთვის? კონკურენციის თემა ძალიან მნიშვნელოვანია, მოდი ესე ვთქვათ. ეხლა ეს დეტალებია ძალიან ბევრი შიგნით, რომელიც ძალიან სერიოზულად გასავლელი და შესაფაზა. კონკურენციის თემა არის ყველასთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი, დიდისთვისაც, პატარისთვისაც და მომხარებლისთვისაც. ანუ ჩვენ რაზე საუბრობდით იქ, არის ის, რომ ბაზარზე უნდა არსებობდეს თანაბარი კონკურენციის პირობები, რომლებიც დღეს რაღაცა შემთხვევაში არის დარღვეული, ეს შეიძლება იყოს იმიტომ, რომ სადღაც არსებობს რეგულაციები და სადღაც არ არსებობს რეგულაციები, ან იმიტომ, რომ ვერტიკალური ინტეგრაცია რაღაცა რისკებს ქმნის და სერიოზული შესასწავლი თემაა, სერიოზული თემა, აგერ აი ბატონი პაატა არის ერთ-ერთი კომპანია, რომელიც წარმოადგენს ესეთ ვერტიკალურად ინტეგრირებულ თემას და მათ თავისი პოლიტიკა აქვთ მათ შორის, რომელიც უკვე შარშანდი უკვე დაიწყეს ამის განხორციელება, ესე ვთქვათ, აი ვერტიკალური ინტეგრაციის შემცირების, ყოველგვარი რეგულაციის გარეშე. ასე რომ აი ესეთი თემაა რა, ეს არ არის უბრალო თემა. აი მინდა ვთქვა, კონკურენციას უნდა შეუწყოთ ხელი. ბატონო პატო, თქვენი პოზიცია ამ თემასთან დაკავშირებით და კიდევ ერთ საკითხი იყო ზედამხედველის აფინანსების, ეხლა არის 1% მოზრდილი პრემიის, შეიძლება თუ არა თქვათ ეს გადაიხედოს. გუშინ ამ თემაზე არ იყო, თუმცა ჟურნალისტმა დამიშვა კითხვა და რაც შეეხება კონკურენციის თემას, რასაკვირველია ჩვენ სრულიად, ანუ ჩვენი აქციონერებიდან დაწყებული ადგილობრივი თანამშრომლებით დამთავრებული სრულად ვემხრობით თავისუფალ კონკურენციას და ბაზარზე თანაბარ პირობებს და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრ წამოწყებას, რომელიც გუშინაც გაჟღერდა, ვემხრობით და მხარს უჭერთ. დიახ, ნამდვილად დღევანდელი რეალობა არის ის, რომ ჩვენ მაგალითად ვართ სამედიცინო ბიზნესშიც, ეს გამოწვეული იყო სხვადასხვა ობიექტური ფაქტორებიდან წინა წლებში, 10 წლის წინ, სულ სხვანაირად იყო მოწყობილი, ასე ვთქვათ, სადაზღვევო და სამედიცინო მომსახურებების კავშირები. ჩვენ უკვე შარშანდილა დავიწყეთ გამოსვლა ამ სფეროდან, მაგალითად სახალხო აფთიაქი იყო ასევე ჩვენი ერთ-ერთი აქციონერები ვიყავით, 50%-ს ფლობდით, გავასხვიცეთ სახალხო აფთიაქი და ასე ნელ-ნელა გვინდა რომ შევამციროთ ჩვენი მონაწილეობა სხვა სამედიცინო სფეროში. სფეროებში. ასევე გვაქვს გარკვეული მოსაზრებები, რომ დარეგულირდეს და რაღაც თამაშის წესები დაწესდეს ბანკებთან მიმართებაში, თუ როგორი თანამშრომლებენ სადაზღვევო კომპანიები და ბანკები და რა ურთიერთობები შეიძლება იყოს იმისათვის, რომ არ შეილახოს სხვა სადაზღვევო კომპანიების ინტერესები და რაღაც დომინირებული სიტუაცია არ მივიღოთ ამ ბაზარზე. აი ამ თემებზე ქონდა საუბარი გუშინ, რომელიც შევაჯერეთ რაღაც შეხედულებები. ბუნებრივია გავაგრძელებთ ამ თემებზე მუშაობას პირველ რიგში პარლამენტთან. რაც შეეხება ჭირდება საკითხების დარეგულირება. კი, არა მარტო საკანონმდებლო, ანუ შეიძლება ზედამხედველობის ნაწილში რაღაც რეგულაციების ცვლილება იყოს, შეიძლება კი არა სავარაუდოდ რაღაცა ნაწილი საკანონმდებლო, მაგრამ ეს არ უნდა იყოს რაღაცა ისეთი ძალიან მტკივნეული და რაღაც არა ლოგიკური და არა საბაზრო ეკონომიკის შესაფერისი ცვლილებები რასაკვირველია. დაფინანსებას რაც შეეხება? რაც შეეხება დაფინანსებას, თქვენ იცით, რომ ეს დაფინანსება ერთი წლის წინ შევიდა ძალაში. მე პირადად ჩემი შეხედულება არის, რომ ჩვენ, ანუ ინდუსტრია, სადაზღვევო ინდუსტრია უნდა აფინანსებდეს მარეგულირებელს, რათა უზრუნველყოთ ინტერესი მარეგულირებლის, რომ რაც შეიძლება კარგად და სტაბილურად ვითარდებოდეს სადაზღვევო ბაზარი. მოცულობაც რაც შეეხება, ჩემი აზრით, კარგად უნდა შეფასდეს რა არის საჭიროება ეფექტური რეგულირებისათვის. ანუ თანხების, ანუ ჩვენ მაგალითად წარმოდგენა არ გვაქვს ბიუჯეტის შესახებ, რა ბიუჯეტი აქვს ზედამხედველს, რა თანხებს მოიხმარს ეხლა, დაუშვათ უფრო გამჭვირვალობის საჭიროება რას? გამჭვირვალობაც თვითონ აი ბიუჯეტის შედგენაში ვინ არის მონაწილე და ასე შემდეგ. ანუ მე ვფიქრობ, რომ ანუ მოცულობაზე სანამ ვილაპარაკებთ 1% თუ 0.5% უნდა იყოს, უნდა შევაფასოთ ეფექტური რეგულირებისათვის ინდუსტრიას, რომელიც აუცილებლად ჭირდება იმისათვის, რომ უზრუნველყოს ამ ინდუსტრიის წარმატებული საქმიანობა, რა რესურსებია საჭირო, ადამიანური, რა ვიცი, ფიქსირებულ აქტივებში და ასე შემდეგ და შესაბამისად მე უნდა შევაფასოთ რა იქნება ეს თანხა, რომელსაც გადაიხდის სადაზღვევო ინდუსტრია. ჩვენ შემთხვევაში ეს საკმაოდ სოლიდური თანხა გამოდის, იმიტომ რომ დაახლოებით მოგების 20% გამოდის, რასაც ჩვენ ვიხდით ყოველწლიურად და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი თანხაა, თუმცა ისევ და ისევ ხო, ყველასთვის ხო. არა, მე კიდე ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც პატა ამბობს. იმიტომ ჩვენ ყველანი დაინტერესებული ვართ ძალიან ეფექტურ, კვალიფიციურ ზედამხედველობაში. ამას რასაკვირველია რესურსები ჭირდება, მაგრამ დღეს სიტუაცია ჩვენ მაგალითად გვაქვს ესეთი, რომ ჩვენ დაახლოებით ორჯერ მეც ვაფინანსებთ, ვიდრე მას გამოყენება შეუძლია იმ შეზღუდვების გამო, რომელიც რეგულატორს აქვს, იმიტომ რომ CP-ა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ მანდაც ახლა მილიონი რამე მოსაგვარებელია. ჩვენ როცა ვამბობთ, რომ ჩვენ მზად ვართ, რომ კარგი დაფინანსება ქონდეს რეგულატორს, იმისათვის, რომ კარგად დააზედამხედველოს, საშუალებაც უნდა მიეცეს მაგისი, მათ შორის რეგულაციებიდან გამომდინარე, რომელიც არსებობს სახელფასო ფონდთან და ასე შემდეგ, ისე მაშინ. ხო, მაინც ახალია და დამუშავდება ალბათ ეს სამუშაო პროცესია. ხო, რასაკვირველია, თვითონ თავიდან ხელმძღვანელიც ეხლა ხანს დაინიშნა, თქვენ იცით ალბათ, რომ 7 თუ 8 თვე იყო, მე მგონი მოვალეობის შესრულებელი იყო და შესაბამისად რაღაც ეტყობა რაღაც შეფერხებები მაინც ყოველ შემთხვევაში წინსვლისკენ არ მიდიოდა, მაგრამ ეხლა ახალი ხელმძღვანელი ყავს რეგულირებელს და სავარაუდოდ უახლოეს მომავალში რაღაც საკითხები ალბათ უფრო დალაგდება. ჩვენ დრო გვაქვს ანა თუ უნდა დავასრულოთ? უნდა დავასრულოთ აუცილებლად. მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. პატა ლომაძე, GPI ჰოლდინგის გენერალური დირექტორის და დევი ხეჩინაშვილ სადაზღვევო კომპანიათა ასოციაციის ხელმძღვანელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მათ იმისთვის რომ იყვნენ ჩვენთან ერთად.